დავბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში, სანამ თემაზე გადავიდოთ, ჯერ სტუმრებს წარვადგენ. ზაზა სილაგაძე, მოჭიდავეთა ახალგაზრდული ნაკრების მწვრთნელი, გიორგი გოგშელიძე, ასევე მწვრთნელი, შაკო ბედინიდისი. ლაშა დიდიბერიძე. ვერა დავამთავრე. დიდი ბატონო, დღეს ეს ბევრი იმეცადინა შაბათს. როგორც ვთქვით, ძალიან წარმატებით დაბრუნდნენ ჩვენი მოჭიდავეები ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატიდან, ხო? მოდი გითხარით ჯერ რა ჯილდოები ჩამოვიტანეთ და შემდეგ განვაგრძოთ. განვაგრძოთ ეს თემა. ოქროები, ხო? 22 ივნის პოლონეთის გალაქსი ჩატარდა კატოვიცეში, ჩატარდა ევროპის ჩემპიონატი, რომელშიც საქართველოს ნაკრებმაც მიიღო მონაწილეობა. ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი. ახალგაზრდული ჩემპიონატი, რომელშიც 40 ქვეყანა მონაწილეობდა. მაშინ გამოვედით საქართველოს ნაკრები 8 სპორტსმენით ვიყავით წარდგენილი. 8 სპორტსმენიდან 6 მედალი გავაკეთეთ. 6 მედალი მოიპოვეს ქართულმა მოჭიდავეებმა. აქედან 2 ოქროს და 4 ბრინჯაოს მედალი. გუნდური მეორე ადგილზე გავედით. ერთი გული ჩამორჩეთ რუსეთის ნაკრებს. ხო, აი ბოლო ეტაპზე ხო მოხდა, რომ მხოლოდ ერთი გული ჩამორჩეთ რუსეთის ნაკრებს. ეგ მაინც ძალიან დიდი წარმატება არის ქართველებისთვის, უნდა აღნიშნოთ. და ყოველთვის წარმატებულები ვართ ამ სფეროში. ხო, ეს სპორტი არის ერთ-ერთი სპორტი ქართულში. ეს რომავლებს შეეხებოდა. ჩვენ თავისუფალი ჭიდაობა კიდე ცალკე ფედერაცია, სხვადასხვა სახეობა, როგორც ბერძნულ-რომაული ბატონი ზაზა ეხა თავის ნაკრებზე ლაპარაკობდა. ახლა მაშინ თავისუფალი. ჩვენი არის თავისუფალი სტილის ჭიდაობა. აქ რა ხდება? ჩვენც ასევე იგივე ქვეყანაში, იგივე ქალაქში ქონდა შეჯიბრი, ანუ ჯერ ჩვენ ქონდა, მერე ჩვენ შემდეგ დაიწყო ბერძნულ-რომაული. ჩვენც ასევე 8 სპორტსმენით ვიყავით ჩასულები. აქედან 5 ფინალი ვიჭიდავეთ. პრეცედენტო შემთხვევა, წამოვიღეთ იქიდან 3 ოქრო და 2 ვერცხლი. რა მაგარი. ძალიან დიდი წარმატება მე მგონი, ხო? კი, მინდა აღნიშნო ორივე ნაკრებმა ძალიან კარგად იჭიდავა. და ესეთი მინდა ვთქვა, რომ შეჯიბრზე რო დადიოდნენ ბიჭები და ჩვენც მწვრთნელები, გრძნობდით იმას, რომ ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა ამ შეჯიბრზე. ეს ევროპის ახალგაზრდული ჩემპიონატი ყოველწლიურად ტარდება და ყოველწლიურად საქართველოდან მიდიან ახალგაზრდა სპორტსმენები. როგორი იყო წინამოსამზადებელი პერიოდი? რამდენად რთული იყო აი სწორედ ეს რაღაცა ლოდინის პერიოდი და რა თქმა უნდა ალბათ განსაკუთრებულ რეჟიმშიც გიწევდა მისვლა, რამდენად რთულია ხოლმე, როგორი სამზადისი უძღვის წინა? მოიხსენებათ ყველა შეჯიბს, როგორ დაუშვათ ავიღოთ ევროპა წელს კიდე მსოფლიო გვექნება ჩვენ აგვისტოში. ყველა შეჯიბს ახლავს თავისი მოსამზადებელი ეტაპი, ანუ იგულისხმება 2-3 შეკრება შეჯიბრის წინ. მაგრამ მინდა აღნიშნო ხა ის ფაქტი. 2-3 შეკრება? 2-3 შეკრება. ანუ ორი შეკრება თვითონ შემოიფო ორკვირიანი. აჰა. ორკვირიანი შეკრება. საქართველოს ჩემპიონატი რო ჩატარდება, იმის მერე პრიზიორებს გამოვიძახებთ გარკვეულ ქალაქში, სადაც გვექნება ბაზაში. მზადება. და უკვე აქ გამარჯვებულები მიემგზავრებიან ჩემპიონატზე. გამარჯვებულები საქართველოს ჩემპიონატზე გამარჯვებულები უკვე მზადებიან და იქიდან უკვე გუნდი ყალიბდება. საინტერესოა, როგორ მიდის აი ამ წლების განმავლობაში განვითარება სპორტის. რაღაცა ყოველთვის წარმატებულები ხართ ხოლმე, ძალიან ხშირია თქვენგან გათამავებული. შარშან 5 მედალი ჰქონდა ბერძნულ-რომაულ ჩემპიონატზე. ოლიმპიადის ნაკლებობას არ განვიცდით. წელს 6 მედალი გვაქვს, ოკე? ისლა არის. ერთ-ერთი პრიორიტეტია საქართველოსი ჭიდაობის სახეობები და არც გვაქვს უფლება. ძალისმიერი სპორტი კარგად გამოდის. გამოგდის კი კარგად თავისი ისტორია. მაგრამ მარტო ძალისმიერი არ არის, ძალიან მარცეადვილი არ არის, ჭიდაობა როგორც საბუნ თეხის გამო. კი რა თქმა უნდა, ყველაფერი არის. და უკვე დაწყებული გაქვს სოფლიოსთვის მზადება, თუ ჯერჯერობით ისვენებენ ახლა ეს წარმატებით დაბრუნებული ბიჭები და შემდეგ დაიწყებთ უკვე შემოდგომაზე, ხო? ქრიანი შუალედი გვაქვს და დაიწყებთ ახლა მზადებას. აგვისტოს 3 რიცხვში მივემგზავრებით ხორვატიაში. როგორ ფიქრობთ, რა პრობლემები გაქვს, რა მოლოდინები გაქვთ წინ? რამდენი მედლის იმედი უნდა გავაორმაგოთ? მედალს ვერ დაგეგმოთ, ეგრემ არა, როგორც ყოველთვის წარმატებით გვინდა რომ გამოვიდეთ. სრულილი ეგრეა და დანარჩენი თავარია რომ ტრამვაი შეუშალოს ხელი სპორტსმენებს და
დანარჩენი გზადებაც ნორმალურად ჩაივლის. სხვათა შორის ხშირად, როდესაც ჩვენთან სტუდიაში ხშირად მოდიან სპორტსმენები და ვსაუბრობთ ხოლმე რა პრობლემებია სპორტის ამა თუ იმ სფეროში. ხშირად სპორტსმენები ამბობენ, რომ არ არის ინფრასტრუქტურა, არ არის სავარჯიშო დარბაზი, ესეთ ევროპული სტანდარტებით აღჭურვილი. აი ამ ხრივ არის პრობლემა. ხელშეწყობა სათანადო სახელმწიფოს მხრიდან. ამ შემთხვევაში ამ სფეროში რა. ეგ არის საქართველოს ყველა აბსოლუტურად ყველა სპორტის სახეობას აქვს ეგ ყველაზე არა გვაქვს ოლიმპიური ბაზა როგორც ყველა ქვეყანაშია ფაქტიურად ვერ ჩამოდის თქვათ უცხოური გუნდები რომ აი ტრეინინგები გავაკეთოთ თქვათ რამოდენიმე ქვეყანა ფაქტიურად ეხა პარლამენტო კლუბში ორი ლეიბი გვაქვს მეტი არა გვაქვს ფაქტიურად რეალურად ჩვენ ვერ უმასპინძლებთ ხო ესეთ ღონისძიებას მინიმუმ 4 ხალი ჩვენ მაინც უნდა იყოს რომ აი და რამდენი გვაქვს ჩვენ? ორი გვაქვს ცენტრალური, სადაც არის პარლამენტო კლუბი, სადაც ვარჯიშობს ნაკრები ძირითადად. არის ისეთ გამორებაში სტუმარი მიიღოს. ორზე ვერ დავეტევით, ჩვენ ფაქტორად 100 კაცი ვართ მინიმუმ ვარჯიშზე და უკვე ახალგაზრდებსაც და ჭაბუკებსაც ვეუბნებით რომ ისტორია როგორი არის ამ სპორტის, ანუ იყო წინა წლებში რაღაც 10 წლეულების წინ უფრო კარგი მდგომარეობა ამ კუთხით ვიღებდით სტუმრებს და ეხა ვარდნა უზომოდ ბევრი დარბაზი იყო ადრე უზომოდ და ეხა და რამ გამოიწვია ის რომ ეს დარბაზები აღარ არსებობს 90-იანებში ვაგზალზე იყო დიდი დარბაზი 4 ლეიბი ეტეო და ფაქტიურად საწყობად გადაკეთდა ხო ნუ აი რამდენს ჩამოვთვლი ეგრე ძალიან ბევრი შორსა ვართ იმდენი დარბაზი უბრალოდ მეტი ყურადღება ალბათ სახელმწიფო მხრიდან რო იყოს. ყველაფერი კი გაგვაჩნია, პირობები გვაქვს, ყველაფერი რეალურად პრობლემა, ხო? ბაზა გვაქვს რა. ბაზა გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა. დანარჩენი ყველა პირობა გვაქვს იმისთვის, რომ წარმატებები მივაქციოთ. ეს არის ამ ახალგაზრდების მონდომება. მიდის აქტიურად მუშაობს სპორტის სამინისტრო, ჩვენ ძალიან ხშირად თანამშრომლობთ ხოლმე არიან ისინი ჩვენი სტუმრები, დარწმუნებული ვარ ამ კუთხითაც დაიწყება მუშაობა და ახსენეთ ხო რომ რაღაცა მიუხედავად იმისა, ანუ ბევრი რამე გვესაჭიროება და არის კიდე წინსვლისთვის და განვითარების უფრო ბევრი სახსრები და ბევრი პირობები, მაგრამ იქიდან გამომდინარე დღევანდელი რა სიტუაციაცაა, ძალიან კმაყოფილები ვართ და მადლობები ვართ ჩვენი სპორტის სამინისტროს ბატონი ლევანის ასევე ფედერაციას ყველაფერს ცდილობს ბატონი ლუკა რომ იმ სიტუაციიდან გამომდინარე რაც დღეს არის ყველაფერი გააკეთონ და ყველა პირობა შეგვექვნას იმისთვის რომ ბიჭები კარგად მომზადონ აღნიშნა შაკომ რა თქმა უნდა უკეთესი იქნება რომ კონდეს დიდი დარბაზები და მე ვიღოთ უცხოეთთან სტუმრები მაგრამ ჩვენ ბათუმში ჩავატარეთ შეკრება, სადაც ჩამოვიდნენ და ჩვენთან ერთად მიიღეს მონაწილეობა მზადებაში, როგორც კანადის გუნდმა, ასევე გერმანიიდან იყვნენ ჩამოსულები და ერთობლივი შეკრება გავაკეთეთ რა. ნუ იმედოვნით მომავალში კიდე. მე მინდა რომ ჩვენ მომაყურებელმა გაიცნოს პრიზიორები, გამარჯვებულები, დავიწყოთ ბერძნულ რომაული ჭიდაობით, მე თავისუფალზეც გადავიდეთ. გავაკეთოთ ჩვენს მაყურებელს სახელები, გვარები და ვინ რომელი მედალი მოიპო. ვინ გვასახელა? ბელა ბოლქაძე 74 კილოგრამში გახდა ჩემპიონი. ასე გითხარით. ახლა ხო, 20 წლამდე ის უკვე 20 წლამდე 19 წლის არის ეს ბიჭი, გაისათა თუწევს და ბექა კანდელაკი, ესა 19 წლის არის. ამასაც გაისათა თუწევს ევროპა და სოფლიო ჩემპიონატზე მონაწილეობა. კიდევ ახლა. ანუ მომავალს იმედიანად უყურებთ ახალი თაობა ძალიან მოტივირებულია. თავისუფალ ჭედაობაში. პრიზიორები და ჩემპიონები. კი ბატონო. 60 კილოგრამწვენ კატეგორიაში ყოდა გიორგი ბრეგაძე ქუთაისიდან არის ეს ბიჭი. მინდა აღვნიშნო რომ შარშან საქართველოს ჩემპიონატზე ის იყო პრიზიორი ქვემო კატეგორიაში, ანუ 95 კილოგრამწვენ კატეგორიაში და წელს მან ძალიან დამაჯერებლად უკვე 60 კილოგრამში მოიპოვა ოქროს მედალი საქართველოსზე. იშრომა მიზანდასახულად და ევროპაზე ფინალი იჭიდავა, იქ რუსთან ცოტა დააკლდა, ფსიქოლოგიური მომენტი იყო და რაღაც მე ვიცი რომ განსაკუთრებით წდებათ გული რომ რუსეთთან სწორედ ერთი ქულით და როგორ მოხდა აი ამ ერთი ქულით მეტობა რუსეთს? ჩვენ რუსეთს 15 ქულით ვაჯობებთ. ჩვენ რუსეთს სხვადასხვა ძალიან გადავხდეს. ბერძნულ რომაულს ჰქონდა რუსეთთან კონკურენცია, მათთან წააგეს ერთი ქული, ჩვენ თურქეთთან ჰქონდა ეგეთი მომენტი. მინდა აღვნიშნო ის ფაქტი რომ ჩვენ ჰქონდა 3 ოქროს მედალი, თურქეთს ჰქონდა 1. მაგრამ იქიდან გამომდინარე მოგეხსენებათ 10-ეული ჩათვლას იძლევა და რაღაცა მინიმალურ ქულებს აძლევს მათ მოუწეთ მესამე მეოთხისთვის ჭიდაობა თითქმის ყველა სპორტსმენს. თორე პირადული შეხვედრა თურქებთანაც რაც ჰქონდა, მხოლოდ ერთ შეხვედრაში დამარცხდა ჩვენი სპორტსმენი. დანარჩენი თითქმის ყველაფერში ვაჯობებთ, უბრალოდ ისე მიდის ათვლა რომ დარჩიძის ფაქტორი ჩუარი ბავშვ ხარი ამოვარდა მესამესთვის მოგებული შეხვედრა ფაქტიურად გამოვარდა ამოვარდა ჩაუსვით ისევ ამოვარდა და ფაქტიურად
მაგრამ განაპირობა შემდეგ თვითონ ჩაუხტა, სანამ იყვირა რაღაცა მოწინააღმდეგე არ გაჩერდა და ამ ტრიალში ჩაუხტა ისევ და გააგრძელა და ისევ ამოუვარდა. ფაქტიურად სამი ქულა დავკარგეთ, აი ამ მესამესთვის უნდა აიღო და მეხუთე ადგილზე დარჩა და ფაქტიურად ტივილია ხელს. ვექტორის მიზეზია და თან როგორი რთული იქნება სწორედ ამ განაპირობა ჩვენი გუნდური წრე. ტრიალში ამოუვარდა და გააგრძელა. რუსეთის ფაქტორი იყო რაღაცა განსაკუთრებული, ნახოთ, ფსიქოლოგიური მომენტი, როდესაც სპორტის მეტოქეები მოუვიდეს რუსეთის ნაკრებს. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ამხელა რუსეთმა ერთი ოქროს მედალიც ვერ წაიღო. ჩვენ ორი ოქროს მედალი წამოიღეთ, მაგრამ ერთი ქულით დავმარცხეთ. რეალურად აი ჩვენ საუბრობთ ახლა იმ წარმატებულ ქართულ სპორტსმენებზე, რომლებმაც ახლა გამარჯვებას მიაღწიეს ევროპის ჩემპიონატზე და ნამდვილად გვასახელეს. მათი მომავალი როგორ წარმოგიდგენიათ? რამდენად აქვთ საქართველოში საშუალება, რომ განვითარდნენ და რაღაცა მსოფლიო მწვრთნელები დაიპყრონ თუნდაც? როგორ არ აქვთ ამის ყოლა შანსი, შესაძლებლობა აქვს ამ ბიჭებს, იმიტომ რომ მინდა ერთ მომენტს გავუსვა ხაზი. ეს გუნდი მე თავისუფლებზე ვისაუბრო ჩემ გუნდზე. ვინ წელს ევროპაზე შედეგი გააკეთეს, ამხელა ჩემპიონები გახდნენ, შაშან ისინი იყვნენ საქართველოს პრიზიორები. ზოგი იყო მეოთხე ნომერი, ზოგი მესამე, ზოგი მეორე და ეს წელიწად ნახევარი შრომის ხარჯზე ამ ბიჭებმა ამხელა ნახტომი გააკეთეს და წელს უკვე ევროპის ჩემპიონები და ფინალისტები იყვნენ. თუ ესენი ამ ტემპით გააგრძელებენ, მე მთელი პასუხი ვიგებობი ჩემს და გამოცხადო, რომ ამ გუნდიდან რამოდენიმე სპორტსმენს ჩვენ აი ამ ოლიმპიადაზე 2016-ში ვიხილავთ. უკვე ჩაანაცვლებენ დიდებს აუცილებლად, იმიტომ რომ ისეთი ტემპით მოდიან და ისე კარგად მოდიან ეს ბიჭები. უკეთესი თაობაა? ისინი არის რაღაცებს დაეთყო რა, ეხლა შრომას დაეთყო ცოტა და სხვანაირი იყო. ყოველთვის ქონდა ჩვენ ეს პრობლემა, მე თანაც ვჭიდავდი და რუსეთის ფაქტორი ყოველთვის იყო, იყოს წამყვანი ქვეყნების წინააღმდეგ. ინდივიდუალური ტალანტების ხარჯზე ბიჭები თავიდან თითქოს ყველაფერი კარგად არის, შეხოდრის დასაწყისში შეხოდრას ვიგებთ, მაგრამ ბოლოს უკვე აღარ ყოფნის ფიზიკური მომზადება. აი ეს მომენტი დღეს უკვე აღარა გვაქვს. ჩვენი სპორტსმენები ზუსტად მაგითი იყვნენ, ესე დამაჯერებლები, რომ ბოლო წამებზე ისეთ მომგებიან შესლებს და მოქმედებებს ახორციელებდნენ, რა ძალიან რთულია უკვე დაღლობის ფონზე და სწორედ ესე იყო, რომ ამან გადაწყვიტა ბევრი შეხოდრის ბედი. ეხლა ამოიწურება ეს ზაფხულის სეზონი, გასვლები და ასე შემდეგ და რა იქნება შემდეგ სექტემბრიდან და ეს მზადებით რამე ესეთი დიდი მასშტაბური სექტემბრიდან შევარჯიში სექტემბრიდან ვიწყებთ ახალი ციკლისთვის მზადებას. აღსანიშნავია, რომ ქუთაისელი ბიჭი არის ერთ-ერთი ჩემპიონი, ხო? ძალიან კარგია, როდესაც რეგიონებს ჩართული გადიხართ და რეგიონის ახალგაზრდობა არის ჩართული აი ამ სპორტში. ეძებთ თქვენ თვითონ ამ ახალგაზრდა ნიჭიერ სპორტსმენებს, თუ როგორ იყრიბებიან ისინი, როგორ იყრიან თავს ეროვნულ ნაკრებში? თვითონ ყოველგვარად ეს ხანაირად ხდება, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ქუთაისში არიან მწვრთნელები, ძალიან კარგად მუშაობს, მინდა აღვნიშნო და ხაზი გაუსვა ამ ბიჭების შრომას. იქვე იმ რეგიონებში მიდის იმაძე მუშაობა, საშინაო დავალება ხდება და ეს ბიჭები, რომლებიც ჩამოდიან საქართველოზე და საქართველოს პირველობას რო იჭიდავენ და გამოიჩენენ თავს, ანუ პრიზიორები გახდებიან, ჩემპიონები, აი ამის მერე ხდება ჩვენგან მათი მობილიზირება და უკვე ვარჯიში, უკვე მიზანდასახულად და მიზანმიმართულად კონკრეტული შეჯიბრისკენ, როგორც ევროპა იქნება, ასე მსოფლიო და ეს. საქართველოს ჩემპიონატზე უნდა გამოიჩინონ თავი. პირველი ეტაპი ეს არის საწნაკარია, რომ იმისთვის რომ შემდეგ თაობებს შორის განსხვავება ის არის, რომ რაღაცა შრომის მოყვარეობა იზრდება ამ ახალგაზრდებში. გარდა ამისა, რაღაცა ტექნიკა თუ არსებობს, რომელიც იზრდება და იხვეწება, ან აი ნიჭი თუ არ გააქვს? რა სხვაობებია თაობებს შორის და რა ნიჭია საჭირო? ხო, რა არის ნიჭი? თუთვის ძალა, რატომღაც ძალა თუ გერჩის გამოდი. მარტო ძალა არა. რა არის საჭირო იმისთვის, რომ მოჭიდავე მიაღწიოს წარმატებას და ასახელოს თუნდაც ჩვენი კონტექსტი? მარტივი რეცეპტი. ტაქტიკა. აი ესეთ ჩამოსვლა ფიზიკური თავდაუზოგავი პირველი რაც არის. ყველაზე დიდი ნიჭია ეს, რა თავდაუზოგავი ისწავლება ახლა რასაც ხეთვით. თანდაყოლილი რა უნდა იყოს? თანდაყოლილი უნდა იყოს სისხარტე. აჰა. აი პანტერისებული ბილეთის გაკეთება და გადაწყვეტილების მიღების რაღაცა ალბათ. რაღაც კრიტიკულ მომენტში ჩემეროები და ჩავდა. რეიზე რო დაიღლება სპორტსმენი რო დაიღლება იქ აზროვნება, მე აზროვნება. იქ უნდა აზროვნოს და რაღაც არა თავდაპირველად
სპორტსმენი რომ მოვა დარბაზში, იმას უნდა ქონდეს აზროვნების უნარი. აჰა. და ქონდეს ხასიათი. ხასიათი. ქონდეს იმას ბრძოლის უნარი, ანუ როგორც შრომაში გამოიხატება ეს ასე. შეიძლება რა თქმა უნდა შრომის ხარჯზე, დიდი შრომის ხარჯზე კიდე მიაღწიოს. ყველია ხო რაღაც ძალის მიერ სპორტს დიდი ტვინი არ ჭირდება, მაგრამ ყველი ძალიან დიდი ტვინი ჭირდება. სტანგა. ეს არის რაღაცა მოგონილი. ის არის სპორტი ისე თქო. წამის მიერებში ჭირდება სტრაფი გადაწყვეტილების მიღება, უნდა მიხვდეს ის მომენტი, ეს ყველაფერი ხო ჩერეს ტვინით ხდება, არა ხელის გაწევა, გამოწევა, თუ არ უბძანა ვერ გააკეთებს ვერაფერს. ეს ყველაფერი სტრაფი აზროვნების ხარზეა, და რო იღლება სპორტსმენი, აი მე ირთვება იმის ნიჭიერება, თუ დაიღლები და უკვე ვეღარ არა ადეკვატური ხდება არც ტრენერს უსმენს, ვეღარ ოფის ვეღარ აზროვნებს. აი მაშინ მარტო არ ეცარჩება. ის პავის თავთან რჩება მარტო. თუნდაც აი ელემენტარული ვითომ აქტიურია გაჩერდება ეს ჩვენთან. ხო, სტრატეგი უნდა იყოს რა ერთი. ამას ჭირდება ნამდვილად სულ შენ ემოციონალური დაამარცხო. როცა შენ გიჭირს, იმასაც უჭირს, სულ თქვა აღარა გაქვს, მაგრამ უნდა გამონახო ეს ყველაფერი შენ თავში და ხასიათი უნდა აჩვენო. ნებზული ხასიათი უნდა აჩვენო, რომ დაუმტვრის მთელ სოფლის. ეს სწორედ მანდილია, რომ ვინ წააგებს და ვინ მოიგებს. მომზადება საჭირო რა საერთოდ. კი, ყველა შეიძლება ნიჭი ქონდეს და ტალანტები ბევრია, მაგრამ ყველა წარმატებას ვერ აღწევს. რა თქმა უნდა, სწორი ვარჯიში ჭირდება მიზანდასახული. დიდი მადლობა. მომზადება. ახალგაზრდებში, პატარებში რამდენად პოპულარულია? მოდიან პატარები. ინტერესდებიან. თუ ჭირდებათ რაღაცა პოპულარიზაცია ხარ ჭირდება? რა თქმა უნდა, აუცილებლად სტიმულები ჭირდება. კანცათ ვარ ყოველთვის იმას პინწოთ ხოლმე და თქვენი წარმატებები გავაშუქოთ, იმიტომ რომ ეს იქნება სტიმული პატარებისთვის, რომ დაკავდნენ ამ სპორტით. კიდევ ერთხელ შევახსენებ მაყურებელს, რომ ევროპის ჩემპიონატზე ჩვენ სულ 11 მედალი დავიმსახურეთ, 5 ოქრო, 2 ვერცხლი და 4 ბრინჯაო. თუ გინდათ თქვენს რომ იყოთ ესეთი წარმატებულები, დაეუფლოთ ამ სპორტს. კი, დაეუფლოთ ამ სპორტს. ერთად ძალიან დიდ მადლობას გიხდით ჩვენი მოწვევისათვის, ჭიდაობის ასე ლამაზ გადაცემის მიზნისთვის. რა თქმა უნდა, ჩემპიონები გავხდით, მაგრამ მაინც ჭირდება, სიუჟეტი ჭირდება, რომ სპორტსმენმა ნახოს იქ სხვა რეგიონებში გაშუქება, დაინტერესდეს, მოვიდეს ბავშვი, აი, ხედავ რაღაც. მოდი, ჩვენი შეიძლება მოიყვანეს ქართულ ფეხში დევს და დეში დევს, უბრალოდ ჭირდება ამას სწორი გზა და სწორი მიმართულება ჭირდება, რომ აი ეს ყველაფერი მე ავიტანოთ ზენიტში და ოლიმპიური ჩემპიონებით დავამშვენოთ. ჩვენ მზად ვართ რომ ამაში დაგეხმაროთ და სხვა მედია საშუალებებსაც მოუწოდებთ, რომ დაგვიშანონ გვერდი. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. რეკლამა, რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ.